დარჩება თუ არა ლუგარის ლაბორატორია და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ამერიკული დაფინანსების გარეშე. რუსული კანონის მორიგი მძიმე შედეგი ქვეყნისთვის სტრატეგიულ ობიექტებს შეეხო. გავრცელებული ინფორმაციით, შეერთებულმა შტატებმა ქართული ოცნების რუსული პოლიტიკის გამო დაფინანსება შეაჩერა იმ კვლევებისთვის, რომლებიც ლუგარის ლაბორატორიაში ტარდებოდა. ლუგარის ცენტრი ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ვითარების და ბიოუსაფრთხოების კონტროლის მთავარი კვლევითი ორგანიზაცია, რომლის ანალოგიც კავკასიის რეგიონში არ არის. მისი დახურვის მოთხოვნით კრემლი პროპაგანდისტული მესიჯებით არაერთხელ გამოსულა. ზურა პეტროსიანი მუშაობს თემაზე და ის ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. გისმა ზურა. კეთილი, როგორც ჩანს, კრემლმა საკუთარ მიზანს მაინც მიაღწია, თუმცა ქართული ოცნებისა და რუსული კანონის ხელით, ვინაიდან მიღებული ამ კანონის შემდეგ შეერთებულ შტატებთან ურთიერთობა ჩვენს ქვეყანას აქვს მკვეთრად გაუარესებული და აი ამ გაუარესებული ურთიერთობების ფონზე, როგორც ჩანს, მორიგის შეზღუდვა ფინანსური დახმარების შეეღო სწორედ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს და ლუგარის ლაბორატორიას, ვინაიდან განსაკუთრებით ლუგარის ლაბორატორია ეს იყო ამერიკელი ხალხის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მთავარი საჩუქარი ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც უზრუნველყოფდა დაავადებათა კონტროლს არამხოლოდ ქვეყანაში, არამედ რეგიონში, და ეს იყო მძლავრი სამეცნიერო იარაღი, რომელიც 2011 წლიდან აქტიურად მუშაობდა ქვეყანაში და 2018 წელს ის გადაეცა უკვე ქართულ მხარეს, თუმცა მიუხედავად ამისა, ძირითადი კვლევები და კვლევების დაფინანსება, რომლებიც მრავალ 1000 დოლარზე და ზოგჯერ მილიონ დოლარზე სადის, მთლიანად ამერიკული მხარის მიერ იყო დაფინანსებული. გავრცელებული ინფორმაციით, სწორედ ამ კვლევებისა და ზოგადად საუბარი არის მათ შორის ლაბორატორიის დიდი ნაწილის მუშაობის შეზღუდვაზეც, ფინანსურ შეზღუდვაზე არის საუბარი. დღეს ჩვენ ვესაუბრეთ ამირან გამყრელიძეს, რომელიც წლების განმავლობაში იყო დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი. ის ამბობს, რომ დატოვებს იმეც, რომ შეერთებული შტატების დაფინანსების შეწყვეტა არ შეეხება ამ ცენტრს, ვინაიდან განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ლუგარის ლაბორატორიას და საუბარი არის არამხოლოდ იმ ლაბორატორიაზე, რომელიც ადამიანის დაავადებების კონტროლს და ეპიდემიოლოგიას ემსახურება, არამედ, როგორც ამირან გამყრელიძე განმარტავს, საუბარი არის მთლიანად დაავადებათა კონტროლის ცენტრზე, რომლებიც მოიცავს არამხოლოდ როგორც ვთქვით ადამიანის დაავადებებს, არამედ ცხოველთა და მცენარეთა დაავადებას. ყველა ეს პროექტი ერთიანი ჯაჭვის ნაწილია, რომელიც ფინანსდებოდა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის მიერ და მათი დახურვა ბუნებრივია, რომ ძიმე დაისახება მთლიანად ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის მართვაზე. თავად დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ისევე როგორც ჯანდაცვის სამინისტრო, ამ დრომდე არანაირ განმარტებებს არ აკეთებს. ჩვენ გუშინ მქონდა მცდელობა, რომ გაგვერკვია თუ რა ხდება რეალურად დაავადებათა კონტროლის ცენტრში და ლუგარის ლაბორატორიაში, თუმცა არც მინისტრმა და არც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელმა თამარ გაბუნიამ ჩვენთან კომენტარის გაკეთება არისურვა. როგორც თქვით, ამირან გამყრელიძე ფლობს გარკვეულ ინფორმაციას, თუმცა ის ამბობს, რომ საბოლოო გადაწყვეტილება სავარაუდოდ მიმდინარე კვირაში იქნება მიღებული და ეს გადაწყვეტილება მისივე შეფასებით ძალიან მძიმე იქნება ქვეყნის როგორც სამეცნიერო პოტენციალისთვის, ასევე ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის მართვისთვის. დაავადებათა კონტროლის ცენტრი გახლავთ სტრატეგიული დაწესებულება. თავისი ამ მარტო ლუგარი ყარ არის დაავადებათა კონტროლის ცენტრს კი ლუგარი არის მოთავე ლაბორატორია დაავადებათა კონტროლის ცენტრის სწორი ამის გარეშე და ქვეყანაში ამერიკელების დახმარებით შექმნილია ლაბორატორიული ზედამხედველობის ერთიანი სისტემა, რომელიც მოიცავს 22 ლაბორატორიას, მათ შორის 10 არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის და 12 არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვეშ. ეგრეთ წოდებული ერთიანი ჯანმრთელობის პრინციპით მუშაობს. ანუ ეს არის ცხოველთა, ადამიანთა და მცენარეთა ჯანმრთელობა. ეს არის ქვეყნის ბიოლოგიური უსაფრთხოების შემადგენელი ერთ-ერთი მთავარი ნაწილი. თუმცა საუბარია, რომ შეჩერდეს თუ დაპაუზდეს თუ როგორც არის, მე არ ვიცი. ახლა ზუსტი გადაწყვეტილებები ალბათ ამ კვირაში უფრო იქნება რამდენადაც მეცნობი ინფორმაცია. მე მაინც მგონია, რომ შეიძლება, რადგან ეს ჯანმრთელობას ეხება და საზოგადოებრივი ჯანმრთელობა, შეიძლება არ გავრცელონ ჩვენმა თავარმა პარტნიორებმა. ლუგარის ლაბორატორიას აქვს უმნიშვნელოვანესი როლი არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთლიანად რეგიონისთვის და საუბარი არის ასევე ბიოუსაფრთხოების საკითხებზე. ასევე ამ ლაბორატორიას, როგორც ბიოუსაფრთხოების მთავარ ცენტრს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნის ზოგადად თავდაცვის უნარიანობაში და მათ შორის ნატოში ინტეგრაციის კუთხითაც. როგორც თქვით, ეს იყო ამერიკელი ხალხის საჩუქარი საქართველოსთვის და მათ შორის მისი შექმნა იყო მნიშვნელოვანი იმ კუთხითაც, რომ როდესაც მოხდა საბჭოთა კავშირის ნგრევა და სხვადასხვა ლაბორატორიები
ლაბორატორიები, რომლებიც მუშაობდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, მათ შორის შავიჭირის ლაბორატორია, ამ პათოგენების შენახვა და კონსერვაცია სწორედ ამ ლაბორატორიაში მოხდა და დღემდე ეს არის მთავარი ცენტრი, როგორც ვთქვით, დაავადებათა კონტროლის, ამიტომ სპეციალისტები და ჯანდაცვის პოლიტიკის სპეციალისტები ძალიან დიდი შეშფოთებით უყურებენ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მოიტანა რუსულმა კანონმა შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გაფუჭების ფონზე და მნიშვნელოვანია, რომ ყველა ექსპერტი, რომელსაც დღეს ჩვენ ვესაუბრეთ, საუბრობს იმაზე, რომ ლუგარის ლაბორატორიის ნებისმიერი სახი დაფინანსების შეწყვეტა და მით უფრო მისი მუშაობის შეფერხება არის არამხოლოდ ქვეყნის, არამედ მთლიანად რეგიონის ეპიდემიოლოგიური უსაფრთხოების ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა. სამწუხაროა თუ ეს დახმარება გაჩერდება, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ ზიანს მიაყენებს ზოგადად საზოგადოებრივ ჯანდაცვას, ჩვენ სამედიცინო სისტემას. ლუგარის ლაბორატორია არის ბიუჯეტურ დაფინანსებაზეც, მაგრამ მისი შექმნა, მისი, ასე ვთქვათ, კადრების გადამზადება, ეს იყო ევროკავშირის და ამერიკის ერთობლივი პროექტი. პირველ რიგში სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების. ამიტომაც თუ ეს დახმარება შეჩერდა, მაშინ სერიოზული ზიანი მიადგება როგორც ერთობლივ კვლევით საქმიანობას, ისევ სპეციალისტების მომზადებას და გადამზადებას, ზოგადად მთლიანად საზოგადოებრივ ჯანდაცვის სისტემას. იმიტომ რომ ეს მარტო ლაბორატორია არა, ასე ვთქვათ, მთელი პროექტები, პროგრამები, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენ ვიყოთ მზად ყველა იმ ბიოლოგიური საფრთხეებისთვის, რომელიც თანამედროვე სამყაროში სამწუხაროდ რეალურია. ლუგარის ლაბორატორია, ეს არის ერთ-ერთი, აღშერბათად ერთადერთი უმაღლესი დონის ლაბორატორია. რომ არა ლუგარის ლაბორატორია, მერწმუნეთ, რომ COVID-ის დროს 17000 იგი არ გვექნებოდა მსხვერპლი, გაცილებით, რამონდე იმჯერ უფრო მეტი მსხვერპლი გვექნებოდა. ეხლა იძახენო ამ თავრობის წარმომადგენლები, რომ არ შეწყვეტილა დაფინანსება, გაჩერდა რამოდენიმე პროექტი. რომელი პროექტები შეჭდა? დავაჯა კონტროლის ცენტრი და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი, ლუჩეთან ერთად არ გაერთიანებული, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჯანდაცვის ორგანიზაცია. სამინისტროზე უფრო მნიშვნელოვანია და ორი წელია ხელმძღვანელი არ აქვს. ლუგარის ლაბორატორია შეიქმნა ამერიკელების მიერ. ეს იყო ძალიან დიდი საჩუქარი ჩვენი ქვეყნისთვის, მისი ანალოგი ჩვენ რეგიონში არ არსებობს. და ამით საქართველოს ძალიან ბევრ ამას დაკარგავს რა. და პირველ რიგში უსაფრთხოებაში, ქვეყნის უსაფრთხოებას გავშვება პრობლემები. ახლა ხვალ რო რაღაცა კოვიდის გავსი პანდემია დაიწყოს, დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ლუგარი, რომელიც მისი ნაწილია, უნდა იყოს ცენტრალური დაწესებულება, რომელიც ამ პანდემიას უნდა გაუმკლავს და შეძლებს კი აი ამ დასუსტებული სტატუსის პირობებში. ლუგარის ლაბორატორიამ თავისი მნიშვნელობა ყველაზე მასშტაბურად 2020 წელს აჩვენა COVID პანდემიის დროს, თუმცა არამხოლოდ COVID-ი, არამედ ბევრი სხვა ინფექციური დაავადება, მათ შორის ყირიმ-კონგოს ცხელება, რომელიც ჩვენი რეგიონისთვის არის აქტუალური, ყველა ეს კვლევა, მათ შორის უსასყიდლოდ პაციენტებს სწორედ ლუგარის ლაბორატორიაში უტარდებოდა. მას აქვს რამდენიმე ფილიალი საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, თუმცა როგორც ვთქვით, გარდა იმისა, რომ ეს არის უმნიშვნელოვანეს ეპიდემიოლოგიური კვლევის ცენტრი, მას აქვს უდიდესი ბიოუსაფრთხოების როლი მთლიანად ქვეყანაში და სწორედ ამიტომ რუსული პროპაგანდა და კრემლის პროპაგანდა წლების განმავლობაში იყო აგებული ამაზე, მათ შორის მარია ზახაროვა, საგარეო საქმეთა მინისტრის პრესსპიკერი, რუსეთის არაერთხელ მოითხოვდა მათ შორის ლაბორატორიის დახურვას და არაერთი რეპორტაჟი გაკეთებულა რუსულ პროპაგანდისტულ მედიაში თითქოს და ლუგარის ლაბორატორიის საფრთხეებზე და თუ ეს გადაწყვეტილება იქნება ახლა მიღებული, რა თქმა უნდა, ეს იქნება კრემლისთვის ერთ-ერთი მთავარი საჩუქარი ქართული ოსნების მხრიდან, როგორც ვთქვით, რაც შეეხება გადაწყვეტილებას. ჯერჯერობით ის ოფიციალურად მიღებული არ არის და როგორც ვრცელდება წყაროებიდან ინფორმაცია, სავარაუდოდ მიმდინარე კვირას გახდება ცნობილი, თუ რა კვლევები შეაჩერა შეერთებულმა შტატებმა ლუგარში და ასევე დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში.